ترشی عبادت سما نرکلی مهر به سلا تغیر سما رکلی سترشی به سر از مزه چوبی کنترابندیس وکالیستی ریتم گیتاریستی آمیت تابی بده اتا سرا سامنه تا تخونه چلشی کالک تبیلیشی موسیقی تا کالوی بولی وار Самит Элия, украусь, чем ты снялся. Вот, Элапери, не царевать, чем ты схоро без горького нацелать. Ага, когда ты сама нарекли, да, мать, мать, танерта, чем ты ставит, качу котраваться, чем ты зле. Симуэра Ариасти, Асикуя Мезари, Батахасрон, Шентус Маукуде. Она. Разгаргал Адамиязи, Алапара. Суд Адамиязи. Гитаристма, а та скрас от хмуда цамет и цмис полус, а если тот хмуд из даса цмис из кент. А да, вы цмет, да, кулара, цирит, а тот, ну, тавиден, да, вы цмет, у процета, из этой агрессивули, из этой упрям цзме мусикит, цзме панкит, раз, а не да, ква, тхэсот, а упрашет, слили, а хвала пери, да, чкупшиста, грусти, да, хвала пери. Мы шоут, ну,
ცოტა ახლა პრობლემა მთელ საქართველოში ყველა მუსიკოსებს აქვს ისევე როგორც ჩვენ ეს უდენობა ეს ну финансовые проблемы ეს აპარატურის რაღაცა ისე ასე მაგრამ ყველა მუსიკოსის ხოდრი ალბათ ეგა არა რომ თუ გინდა რომ მართლა დაუკრა მუსიკა და რაღაცა მართლა უნდა გაიჭირო რა მუსიკისთვის რა უნდა კადეთ ყველაფერი გვერდზე და უნდა იარსება მუსიკისთვის რა და ჩვენც ასე ვცდილობთ რა ჯერჯერობით რომ მუსიკისთვის ვიარსებოთ და არ ვერიდებით არაფერს რა არც უდენობას და არაფერს ბოლო უყვარს რა მუსიკა და ვცდილობთ რომ მუსიკასაც უყვარდეს ჩვენ ვიდრე დაუბრალოთ სიმღერას ეს სიმღერა არის უკვე რომ მივხვდი რა რომ ნაღდი სიყვარული გვერდზე მყავდა რა და გაქცეული რაც იყო სიყვარული რომ მეგონა მაშინ მოვიდა ესეთი აზრი რა და მაშინ მომინდა ამ მუსიკის დაკვრა რა ახლა შემოგთავაზებ დანარჩენი კომენტარები მერე თქვენ გააკეთებთ თქვენ თვითონ რა წავედით ვისაც გაიქცევა ვისაც წაიქცევა ვიღაც ხალხზეთობით ამთავრებს ცხოვრებას და თრიფხლილის გემოცვლში მწარედ მჩება სასშავად ხებავენ ის მაინც ლურჯი ხდება ხდება შიშველი მუშტები კადლებს ანგრევენ შიშველი სხეულები წყებენ ოცნებას ჩრდილები ცეცხლთან აგრძელებენ ცეკვას მზესაც უნდება ხანდახან ჩრდილად ქცევა ვისად გაიქცევა ვისად წაიქცევა ვინ ხალზე თოფით ამთავრებს ცხოვრებას ცეცხლთან აგრძელებენ ცეკვას მზესაც უნდება ხანდახან ჩრდილად ქცევა მზესაც უნდება ხანდახან ჩრდილად ქცევა მზესაც უნდება ხანდახან ჩრდილად ქცევა ასეა ეს სიმღერა დავამთავრეთ რა მინდოდა მეთქვა უბრალოდ ქუთაისში ჩამოვედი და ცოტა ისეთი რაღაცები დავინახე რაც საერთოდ ძალიან მინდოდა დამენახა რა ეს ჩემთვის იყო პრინციპში გასაკვირი ციყო პრინციპში ცოტა ისეთი იყო რა რაღაც დავიბენი რა და ძალიან გამიკვირდა მაგრამ მაგას არც მალავრო დავიბენი და ძალიან გამიკვირდა იმიტომ ეს სუყონას მინდა უთხრა რა ეს იყო რა უბრალოდ ქუთაისში ნახე ის რაც ну ჯერ არ მინახია თბილისში ხო თბილისშიც მაქვს ნანახი ესეთი რამე რაც არ ხდება ქუთაისში მას ჩამოყალიბება ეს ის ეს რაც არის რომ აი ეს ვისაც როკენროლთან აქვს საქმე რა ისინი უკვე მარტო იმას კი არ აკეთებენ რომ როკენროლის გულისთვის კონცერტზე მიდიან და იქ ნუ ახტებიან და ახტებიან თავს გაიტეხავენ უბრალოდ როკენროლის გულისთვის მუშაობენ ჩესნად თბილისი და ქუთაისი განსხვავდება იმით რომ იქ ხა ახალგაზრდები უფრო ანუ ეს შეონიშნე იქ უფრო ზედა თავისუფლად არიან რა თბილისში უფრო რაღაც ისე მაინც რა იმხელა დამოკიდებულება არა აქვს ამასთან შედარებით უფრო დიდი ქალაქია და მაინც რა რაც არ უნდა იყოს
aktiv magalitet rá, szóval zakuszok si ári enda, rágat szesz rokenrólisztus, akitebben is inni rokenrólisztus, én messz akitebben, ombrált kutya si ári enda, mit szkos a gadeszes szólep si ukrávenda, ikve így zinebben, ikve zebben, de tájant irágat tantraúli akusztikúri gitára bíjak utkom, de magit si olóban, rágat minden pulszor, rágat kutya si acsam, de ombrált akma én szis szasszian, de nőle csámok állébe búli erőrék tendencia, rágat szakam, de unna kupilu, rá, rágat. Ez kollapori uprada uprada így hogy szegben. Սուակետեպտա տեկստեպս ծերիսերոգործ սրամ է խտեպա, չեմ ծխովրեպաշի, ամենց դիդնիշնովովաս ու անիչեպտամ եմ գոնի խոյլա ադամիանի անիչեպ դիդնիշնովովաս, նում մի ադամիանի ուզեմ ախլապարակինա, տեկստի ուպրոմ է Ինտրով ասը դավից ես, անամ դակուրաս դավից ապիմ, անամ դեր աղաց լեկսեպս ծորդի, դար աղաց ղապրեպս, դար աղաց եմս ադրեր, այս այսիտ բավշոպ սարունա ուղոբոն եմ, եմ գոն եգեց ղապրեպսրով իղացամ Ասպուրծելաս նայիրելի, մարա սոտա այս է թե բիր, սիսխլեպի սադաց առարի, դա տավուսադաց առջրի է, այս ատի զղապարի է, սխատի շորիս է խամ տլադախալի զղապարի առարի, ես չեմ թույս, մարա մեմ գոնի արգեցոգին Միս սախս եսետի մաղալի գալավանի էրդ խարոց սիսմետի առապերի արջանդա։ Աս մեկոբրովից արխալդա, որի մեկոբարի խալդա ումնումից մոտի ոտն են խոմում, աստանդա այսին երդը թամաշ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 
ჩვენ უბრალოდ სიყვარული ვიპოვეთ. Ауқурда бирсиз, торо ის ხომაიტო ცასკედა და თემის ხოვრობა და არის უცხო ის ხოვრობა. Кайчунда да შევიდა სახში, შევიდა დედამისთან და გითხრა: "დედა, რა არის სიყვარული?" დედამისი დაიბნა, ვერაფერი ვერ უთხრა და ჩხუბი დაიწყო: "რადრო შენი სიყვარული შეხულა წირაკისა, წაეძრო ჩქერა დაიძინე, თორე ყველაფერს მამა შესვეთო." მამამისი შემოვიდა ხმაოზე და ჩხუბი დაუწყო: "სადრო შენი სიყვარული შენ ხუჯერ არაფერი არის, ეს ყველაფერი შენი ხუჩის ბიჭი მეგობრობის ბრალია და აუკრძალა ბიჭთან მეგობრობის მისვლა. დარჩა ბიჭი სულ მარტო. ბიჭთა არ ეცოდა რა ექნა და იწვა მთელი დღეები ლოგოში, ვერაფერს ვერ ამჩნდა. ერთ ღამეს ცაზე შენიშნა ვარსკვლავი. მოეწონა ეს ვარსკვლავი, მაგრამ ეს მოწონება იყო თუ რა იყო თვითონაც არ ეცოდა, იმიტომ რომ იმან არაფერი არ ეცოდა, როდესაც არავინ არაფერს არ ასწავლა. დაუყურებია ვარსკვლავს. ოყურებდა და ვარსკვლავს ელაპარაკებოდა. მერე უკვე დღეს აღარდგებოდა ლოგინა, ნიწოდა ერთ და იგივე წუთის იყო მიშტერებული. ავარს ჭამდა, ავარს სვამდა და ერთხელ რომ დაღამდა იმ ვარსკვლავთან გაბრუნდა. დამთავრდა სხვა. მაგრამ თავდასპურცელა არ იყო, არა ეგეთები მიყვარს და გაფრინდა, მოფრინდა. ერთი სიმღერის ისტორიას გეტყვით. ასეთი სიმღერა გავაკეთე. რაც ართულებები ახლა ნუ ყველა საცხოვრებაში რაღაც პატარა ისეთი შემთხვევა მომიხდა ცხოვრებაში რაღაც ძალიან ისეთი ოჯახში და ნუ უფრო უკეთესი მეგობარი შემთხვევა ალბათ ცხოვრებაში და ვისთანაც შეიძლებოდა ჩემი აზრების და ყველაფრის დაკავშირება და ეს იყო ამ სიმღერის ისტორია რა ნუ ახლა ეს ყველაფერი იმედია ყველა მოაპატიებთ უკეთესი იქნებოდა ჯგუფთან ერთად მაგრამ რა კი ვარ მარტო უნდა დაუკრას სხვა გზა არ არის. შემთხვევით იყო ისეთი დღე, რომელიც ჩემ ოთახს მაყარებდა, რა იმიტომ რომ ჩემი ოთახი ყველაფერს მოვიწყებდა რა. დაუკრათ. შენ სახეს ვარ ხედა ეს ოთახი მე მიიძებს გზნობას მე მსმენ შენი თავი ჩემში უკვე მომდა ვაშე ჯოკი თავს მიგი დაგდიცაც სლოვნობი წვას და ხედავსა იწება დღე ცაზე სელუნდა გამოჩნდეს მზე და ხედავ რაღაც ამზადებს ტკივილს მსმენ ვიღაცის ასოც არკეტიკულს შენს შენ თავს მე შევაშლებ თავს მორიგი გაფრენის დროს არული არაფერს არ ამოგლებსას არ არის ფრენის ამუნდინაენს გავშლის თავს ვინც ის რამდენჯერ გადაუბრუნ თავს სტავავ თავებს სვას სვას სვას
ჩემი ოჯახის შესახებ რა შემიძლია ვთქვა? ყავს ცოლი. Ну, ყავს, როგორ ყავს აღარ ქვია უკვე მაგას. ყავდა ცოლი. Არა, ცოცხალია სხვათაშორის. ყავდა ცოლი. ყავს ორი ბავშვი. Უფროსი ბიჭი, უმცროსი გოგო. Ну, ხა ისინი იზრდებიან უფრო დედასთან. ეს ჩემთან გამოყავთ, ну, ნახულობ და ცოტა ხანი შეერდებიან, მაგრამ უფრო დედასთან არიან ხშირად. Სხვა ოჯახის შესახებ რა, საკუთარი ოჯახი პრინციპში უკვე მე თვითონ აღარ მინდოდა და მე თვითონ ნევატოვე, ну, ვთხარი რომ გაენებებინა თავი ჩემთან ცხოვრებისთვის და წასულიყო თავის სახლში ეცხოვრა ჩემ უღლეს და ახალ ცხოვრობ პრინციპში, ну, სახლში ღამე მარტო მძინავს რა, თორემ მარტო არ ცხოვრობ, ძალიან კაი მეგობარი მყავს და ძალიან ბევრს მძენს და ძალიან ბევრს მძენს საერთოდ ერთმანეთს. ახლა ჩემი ოჯახი პრინციპში მარტო მე ვარ. საერთოდ ადრე ცოტა სხვანაირად მღეროდი, ძალიან ცოტა ხანია რაც სიყვარულზე დავიწყე სიმღერა და საერთოდ რაღაც ცოტა ეგეთ რაღაცებს. Ну, სიმღერა თუ დაცინვა იქ კიდე ჩემისადმია. Არა მაინც, რა ვიცი, რაც ყურადღება მივაქცია მაგ თემას, ცოტა ხანია. Thank you.
სათქმელი ერთი მაქვს რაღაც რომ თუ დიმალობა მიდავა უხადო ამ ქალაქს ქუთაის სადაც ახლა მიყოფები ძალიან დიდი დახმარებისთვის რა აც ძალიან ჩესნად და ძალიან ისე რა ასწორებს რა ადამიანები რომლებიც თავს არ იფასებენ და რაც არიან იმას წარმოადგენენ ცხოვრებაში დანარჩენი კიდე ერთხელ ვეტყვი ჩემ თავს რომ დაახლოს აქედან სახლში წავიდეს დაიძინოს რა Yeah.